და კითხეთ, აინტერესდით რა ხდებოდა, აი, თქვა საკრებულოს თავჟემა, ბლობულ საკრებულოს თომა გადაიღო, რატო რა ხდება, იცი? ამ შეიძლება რაღაცა არ იცი. ნა, კომპიუტერის პროდუქტი არის შემოსული. და მუშაობს. სწავლის საკრებულოს. რის საფუძველზეა შემოსული, ანუ ვინ დაუთმო ოთახები, რომელი ოთახები? არაფერი არ იცი. მეორე საფუძველზეა. საკრებულო რატო გადაიდეს, ხდება, იცი? კაი, მადლობა. გამარჯობა. რატო რა ხდება დღეს გამგეობაში? ჩვეულებრივი სამუშაო რეჟიმი. ჩვეულებრივად რო არ ხდება რომ დაცვა დგას. გამარჯობა, კეთ რა ხდება გამგეობაში დღეს? ჩვეულებრივი სამუშაო. ჩვეულებრივი დაცვა ყოველთვის. მე საერთოდ რო შევედი, ახლა გამოვედი, ასე რომ ჩემთვის ყველაფერი ჩვეულებრივი. აი, ახლა მაგ განახებ დაცვა დგას. კი, როგორ არ გუშება შეგას? არა, თქვენ რატო არ გიჩვენე განა? დაცვა ესე დგას ხოლმე კარებში, სულ? დაცვა დგას. ყოველთვის ყველა დღეს ეკარებშია? ეს უკვე რაღაც ახალია. ბაში. ჩვეულებრივი აბა, ვიყავით სამსახურში. დაცვა რო დგას, რატო დგას? არის. ახდება გამგებას შენ მაინც. არაფერი ნამდვილად. დაცვა რატო დგას? ჩვეულებრივად მუშ, არ ვიცი. დაცვა რატო დგას? არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. ხდება დაცვა გამგებაში. ჩვეულებრივად მუშ. დაცვა რო დგას და არ გუშვებაში? არ ვიცი. გოგებო, რა ხდებოდა დღეს? არ ვიცი. დაცვა რატო დგას? თქვენ შენობაში მუშაობდა, არ იცით რა ხდება? უკაცო რა ხდებოდა დღეს გამგეობაში? გამარჯობათ. არაფერი, ჩვეულებრივი მუშა რეჟიმი იყო. მუშაობდი. და ვინები იყვნენ ჩამოსულები კონკრეტულად იქნება გვითხრათ. გამარჯობა, ხალხო, რა ხდება დღეს გამგეობაში? მუშაობთ. და ჩვენ რა გუშაობაში გითხოთ რა ხდება? თქვენი საქმე იცით და ჩვენ მუშაობთ. დაცვა რატო დგას? დაცვა რატო დგას? ნინო, იურისტი ხარ ხო გამგეობის? რა ხდება? რატო არ გუშვებს? ხო, მაგრამ როგორც იურიდიულად, როგორც იურისტმა მითხარი, რამდენად კანონის და დაცვა რაც ჩვენ არ ავარდოთ პასუხი. ასე რომ, როგორც იურისტი გეუბნებს, საჯარო ინფორმაციას აქვთ ხო? იურისტს გეკითხები. ეს ჩეულებრივია, რა არ გუშვებენ? დღეს რატო არ გუშვებდა თუ? არაფერი მუშაობდი, მე ჩეულებრივია. ჩვენ არ შემაგუშვეს? არ ვიცი. ნინო, შენ შვილი შეყვანის უფლება შენ მოგცეს და ჩვენ არ შემოგუშვეს გამგეობაში. არ ვიცი, შვილი მუშაობდი. არაფერი არ ვიცი, მომკა რა ხდება დღეს გამგებაში? თქვენ ოთახში კულტურის სამსახურში რა ხდება? რატო ხდიან ტან საცმელს ადამიანებს, იცი? დაცვა რატო დგას, არ ვიცი? რანა წამო. მაგრამ თქვენ უფროსი ვზანდებით? დაცვა რატო დგას, არ ვიცი? თეა, იურიდიული სამსახურის უფროსი ხარ, იქნება აგვიხსნა იურიდიულ რაზმწერებს არ გიშენ დაცვა შიგნით. არ ვიცი. არ იცი სწორია თუ არა? აი რა ნატო. რა ხდება გამგეობაში? არაფერი ჩვენ. ბაგაზურა, რა ხდება თქვენთა სამსახურში? შენთან არ მაქვს აი კონტაქტი.